გამარჯობა, ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერ 10. ამ ვიდეო გაკვეთილში ახსნე მინიჭების ოპერატორებს, ანუ assign ოპერატორებს. მაგალითად აქვიყენებთ udris assign-ად, რომელიც ახალ ღირებულებას ანიჭებს ცვლადს და როგორ შეგვიძლია გამოვიყენოთ რა ტიპების ოპერატორები არსებობს. და ამის გარდა თუ ეს სწრაფად ახსენეთ, მე როგორ შეგვიძლია გადავიდეთ if განცხადებაზე, ანუ if statement-ზე, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ხშირად გამოყენებული ნაწილი JavaScript-ში. და დავიწყოთ. როგორც გვქვი, მაგალითად udris არის assign ოპერატორი, რაც ნიშნავს აცვლას ანიჭებს რაღაც ღირებულებას და უცვლის ამ ღირებულებას სხვით. მაგალითად ეს ასხვანაირად შეგვიძლია დავწეროთ: b udris b აყვანილი კუბში, პირდაპირ შეგვიძლია დავწეროთ შემდეგნაირად: ორი გამრავლების შენდა udris 3, რაც იგივეს ნიშნავს. უფრო ადვილი ასახსნელი რო იყოს, ამას წავუშლი ჯერ. მაგალითისთვის b-ს ვლადი udris 5 და b-ს ვამატებთ კიდევ 3. ანუ b udris b-ს პლუს 3. ანუ b udris 5 პლუს 3. ნახოთ პასუხი. ახლა გვაქვს 23, მაგრამ შეგვიძლია ეს ასევე დავწეროთ პლუს udris 3. რაც უცად იგივე მაგალითი იქნება, რაც აქამდე გვეწერა. b udris b-ს მივუმატოთ 3. ასევე არსებობს თუნდაც გამოკლება, გამრავლება, დაყოფა. და ხარის შეყვანა როგორც გითხარით, შეგვიძლია 2 შევყოთ. ეს მივუმატეთ 3, ჯერ ამ 15-ს დავშლე. და ცეს ვანჭებთ B-ს ღირებულებას. ან B გამოვიტანოთ უბრალოდ პირდაპირ ეკრანზე. რა უფრო ადვილად იყოს თვალსაჩინო. ანუ B უდრის 5, შემდეგ B გავხადეთ 5 პლუს 3, შემდეგ მინუს 3, ანუ ისევ 5 გახდა. შემდეგ 5 გავამრავლეთ 3-ზე, 15. და მერე 15 გავყავით 3-ზე, ანუ ისევ 5 გახდა საბოლოო ჯამში და მე 5 ავიყვანოთ ხარისხში. ანუ 5 - 5 25. გევადა. გვაქვს 25 ეკრანზე. შემდეგნაირად მუშაობს მიმნიჭებელი ოპერატორები, assign ოპერატორს, რომელიც შეგვიძლია დროთა განმავლობაში გამოვიღანოთ. თუ მოგეწონათ და დაგიხმაროთ ვიდეო, მოიწონოთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მომავალში ხვედრამდე.